ბათუმის გარეუბანში ენერგო პრო ჯორჯიას კუთვნილშენობაში შესახლებული ეკომიგრანტები დახმარებას ითხოვენ. შვიდი ოჯახი, რომელიც ამ შენობაში 5 წლის განმავლობაში ცხოვრობს, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებს შეხვდა და მერიასთან შუამდგომლობა ითხოვა. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ელტრაულთა და განსახლების აგენტომ დღეს მაისტროს გადამღებ ჯგუფს კომენტარზე უარი უთხრა და ქალაქის მერიაში გადაამისამართა. ქალაქ ბათუმის მერის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გელამა ხარაძემ კი სატელეფონო საუბარში გვითხრა, რომ მერია სამჟამად აღნიშნულ ოჯახებთან დაკავშირებით შესაბამისი სოციალური პროექტი არ აქვს და მათი დახმარება ვერ მოხერხდება. ჩვენ თავშესაფარი ვიწყობთ, ბინას ვიწყობთ, ოჯახებია 8-სულიანია, 7-სულიანია, 5-სულიანია. ნორმალურად მაინც წვეთი არ დიეცეს თავზე და შუქში ბავშვებმა ასა ისწავლონ. არის ესეთი პროგრამა სახელწოდებით ბათუმი ბარაკების გარეშე, თუმცა სწორედ წინას ხდომაზე დავსვი ეს შეკითხვა და მაინტერესებდა დაკონკრეტება. ეს გულისხმობდა სწორედ იმას, რომ ქალაქში ბარაკებში ან თქვათ ცუდ პირობებში მცხოვრები ადამიანები დაკმაყოფილდებოდნენ, თუ ეს იყო მხოლოდ გარკვეული ინტერესების შესაბამისად დაკმაყოფილებული მოსახლეობა. პასუხი იყო ასეთი, რომ ისინი აკმაყოფილებენ საცხოვრებელი ფართებით მხოლოდ იმათ, სადაც ხორციელდება რიგი ინფრასტრუქტურული ღონისძიებები.